საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისიის მიერ ტელეკომპანია მეცხრე არხისთვის მიწოდებული საკაბელო ტრანზიტორების სია არაზუსტია. მეცხრე არხმა მარეგულირებელი კომისიის მიერ მიწოდებულ მისამართებზე DHL-ის მეშვეობით საკაბელო ტრანზიტორებს წერილობითი მიმართვა გაუგზავნა. თუმცა რეგიონებში მითითებულ მისამართებზე საკაბელო კომპანიების ნაცვლად ზოგ შემთხვევაში საბავშვო ბაღი, ზოგანტი საცხოვრებელი სახლები აღმოჩნდა. მეცხრე არხის გენერალური დირექტორი კახაბეთაური აცხადებს, რომ კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიას DHL-ისგან მიღებულ პასუხებს გადაუგზავნიან, სადაც ნათლად ჩანს, რომ მათ მიერ მიწოდებული საკაბელო კომპანიების მისამართების შეცდომითაა მითითებული. Парадоксია ხო, საქართველოში DHL-ი თუნდა დააგზავნო საკაბელო ოპერატორებთან წერილი. დააგზავნეთ ყველა საკაბელო ოპერატორთან, რეგიონალურთან, სხვათა შორის იმ სიის და იმ მისამართების მიხედვით, რაც მოგცა მარეგულირებელმა. Და უკვე DHL-ისგან გვაქვს უკან დაბრუნებული 8 წერილი და DHL-ის ასე ვთქვათ განმარტებები ამ წერილებზე, რომ ზოგან ბაგაბაღი, საბავშვო ბაღია, ზოგან რა ვიცი ფერმა, ზოგან სხვა რაღაცა. ანუ არ იძებნებიან ამ მისამართებზე ეს საკაბელო ოპერატორები, რასიაც მოგცა ჩვენ მარეგულირებელმა. ანუ ეს არის ხელოვნური პრობლემები, რომელსაც ამ შემთხვევაში ხელისუფლება მარეგულირებლის სახით უქმნის მაუწყებლებს აი ამ მიღებული კანონის საფუძველზე.